თქვენ მეუბნებით რომ ხარებამ ვიღაცას ვის დაარტყა ხელი? ვის? ვის? რომელიც მესაძნელება ვის? სახელი და გვარის შესახებ მე ინფორმაცია არ მაქვს. გაარკვიეთ და გაგცეთ პასუხს აუცილებლად. არა, არ მე საერთოდ ადამიანი არ მინდა. არც კადრი მინახავს და სად ვინ არის, ვინ ადამიანია? დაარტყა, მოხდა ფეხი? კი, აი ბატონო მამუკა. ხო, აბა მაჩვენეთ. აი ეს არის და აი არტყამს. ვის? სად არის ის ადამიანი? ის ადამიანი დამანახეთ. ეს სპეცრაზმი. სად არის ის ადამიანი დამანახეთ მეთქი. ანუ აქ კარგად არ დამანახეთ, კარგად კი არა, საერთოდ არ ჩანს და არა, კარგად კი არა, დამანახეთ აბა ადამიანი. შეიძლება თქვენ ტელეფონით გამოგართვათ ერთ წამი. ადამიანი არ ჩანსო და იქნება უბრალოდ მოიქნა, დაუშვათ ეხლა არ მინდა ასეთ სპეკულაციაში წავიდე და სისულელეები ვილაპარაკო. არ სახე და გვარი კი არა, ადამიანი სად არის მეთქი მაჩვენეთ. არ ჩანს, იმიტომ რომ სპეცრაზმელები არიან ირგვლივ. მაჩვენეთ ვინ არის? მაჩვენეთ. არ ჩანს. მაჩვენეთ. შეაშინა შეიძლება, იმიტომ რომ წინააღმდეგ დაუშვათ, პირობითად. მე ამას არ ვამბობ, არ ვამართლებ, რომ მერე რაღაცები არ მოახერხოთ. თუ შეიძლება მაჩვენეთ. ის ადამიანი არ ჩანს. ადამიანი ვინ არის? ადამიანი კაცია ქალი, კაცია თუ ქალი? მამუკა, ანუ სახელი და გვარი. კაცია თუ სახელი და გვარი არა, კაცია თუ ქალი? კაცია თუ ქალი თქო? ცოდნი ადამიანი. ნახეთ, ცალკე მაჩვენებთ ორ სხვადასხვა კადრს. დიახ. წინააღმდეგობას არ უწევს, ისე ხდება? დიახ. ხედავთ წინააღმდეგობას არ უწევს? წინააღმდეგობას არ უწევს, ისე ხდება? აქ ვერ ხედავთ წინააღმდეგობას? ვერ ხდებ, აქ წინააღმდეგობას ვერ ხედავთ? მიყვებიან მორჩილად? შეხედეთ. არა, მიყვებიან მორჩილად. არა, მიყვებიან მორჩილად. აქ მორჩილად მიყვებიან? არ უწევს წინააღმდეგობას. თქვენ ხედავთ მასე და ასე აჩვენებთ. გამაძლიერებით აგინებდა მოქალაქეებს, რომლებიც იმყოფებოდნენ აქციაზე. დავიჯერ, რომ ეს არ მოგეხსენებათ. ხარება, ზვიად ხარაზიშვილი. რას მეუბნებით კაცს? ნუ ეხლა თუ ის წიხლებს ურტყავს, ესე ჩაარტყავს და ის არა მიუყვანეს ის. ხო ეხლა ნუ რა გნებავთ ეხლა რომ მიუყვანეს ის არის. არა, არ მინახსენებთ. პასუხი უნდა აგოს თუ არა ხარებამ ამ ქმედების გამო. მე მეკითხებით. დიახ. მაგისთვის არის სპეციალური ინსტიტუტები და ისინი შეაფასებენ ამ ყველაფერს. ანუ დამონტაჟებულია ხარებას კადრი ამის 100%-იანი. ნანახი გაქვთ ეს კადრი მე ესე არა მაქვს ნანახი, მაგრამ ვიცი რომ დამონტაჟებული. საიდან იცით თუ ნანახი არ გაქვთ? უჯანი. თქვენ ეს ასე. ვინ თქვა? ვინ გითხრათ ესე უნდა თქვათ? ვახო გომელაურმა თქვა რომ როგორ გეკადრებათ?